გამარჯობათ, მეგობრებო, ისე მიგახავართ ალექსანდრე გიურგაძე ვარ. წერმანტელი ბოდიელის მე გამოვაჩინე რომ კარჩი ეს მუსიკა იქნება, ის მუსიკა რომელიც ცოტა უფრო ხიარული იქნება და ცოტა უფრო ისეთი იქნება, რა ცოტა დრაივიანი უფრო. როკ ფორევერ. დავა, მოდი აბა ახალ მოუსმინთ ამ მუსიკას, ცოტა რეპული ვარენტი. ეს მარძრა იქნება, იქ მოდი აბა მოუსმინთ. აა 1 2 და 3. მოიტან შენს ფერყვავილებს და შენ სურნელება მოვა მაისი შენ კი აღარ დამელოდები და მე არ ვიცი რამე შეფელება მოვა მაისი შენ კი აღარ მადლობა, მეგობრებო.